როცა ბავშვი იწყებს შეკითხების დასმას სიკვდილთან დაკავშირებით, რას უკეთებთ ჩვენ? ზოგადად ეს თემა არის რთული, საკმაოდ ხშირად მშობლებისთვის და უჭირთ ამაზე საუბარი. ჩვენ თავად არ უნდა გვეშინოდეს ამ თემაზე საუბრის. შეკითხვა დასმული, წამოსული ჩვენი შვილისგან არის შესაძლებლობა. საუბარს ვიწყებთ ცხოვრებისეული ციკლზე კომენტარების გაკეთებით, ხა? ჩვენ შეგვიძლია რომ განზრახ ყურადღება მივაქცევნოთ ჩვენ შვილებს, რა ხდება ბუნებაში, რა ხდება წელიწადის დროების განმავლობაში, ხო? თუ ყავს შინაური ცხოველი, თევზი შეიძლება გარდაიცვალოს, ხო? რაღაცა ზაზუნა, ხშირად არის რომ მშობლები მალავენ, მე გირჩევთ რომ არ გაექცეთ ამას და პირიქით თქვათ და გამოიყენოთ ეს სიტუაცია როგორც შესაძლებლობა. ბავშვი გრძნობს, ჩვენ რომ არ თქვათ არაფერი, ბავშვი გრძნობს და ყველაზე არასასურველი არის ის რომ ბავშვი მარტო ჩნდება ამ გაურკვეველ განცდასთან, რომელიც არ იცის რა განცდა არის და ფიქრებით სწავლა, ხო, რას დახატავს და რა ჩაიბეჭდება შემთხვევითად, ხო, მის გონებაში. ეს ჩვენ არ ვიცით. ჩვენ გვინდა რომ სიკვდილი რაც არ უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, მივიღოთ როგორც ბუნებრივი მოვლენა, ჩვენ ყველანი მოვკვდებით. ეს არის ის ფრაზა, რომელიც შეგვიძლია რომ ჩვეულებრივად თქვათ და ამაზე ვისაუბროთ. რაც არნიშნავს იმას, რომ ერთ წამში ყველაფერი ნათელი გახდება ჩვენი შვილისთვის, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ბავშვი ხვდება, რომ ამაზე საუბარი შეიძლება და რომ ღია ხართ თქვენ, რომ ამ თემაზე ისაუბროთ. ასევე მნიშვნელოვანია, რომ მე როგორც ჩობელი არ ვშფოთავდი ამ თემაზე. იმიტომ რომ შეიძლება თითქოს ომახიანად უთხაროთ, ე, ყველა უკვდებით. ხა, ხშირად, მაგრამ შინაგანად უცხოთ მართლა გული მიფანცხალებდეს. აი ამ გულის ფანცხალს იჭერს ჩემი შვილი და ხვდება, რომ ეს რაღაცა უცნაური მოვლენა არის, ეს საშიში არის, ეს სახიფათო არის, რაც უფრო მეტად ვაქცე ყურადღებას, მე კიდე უფრო მეტი ფიქრი მომდის ამაზე და მე უკვე ვიკარგებ. ჩვენ უნდა დავარწმუნოთ ჩვენი შვილები, რომ ისინი დიდხანს არ გარდაიცვლებიან, ხა? რომ ჩვენც დიდხანს ვიცოცხლებთ. ეს არის მნიშვნელოვანი. მათთვის ეს თემა არ უნდა გახდეს ყოველდღიური საფიქრალი, იმიტომ რომ ეს ნამდვილად შეუშლის მათ ხელს ყოველდღიურ ფუნქციონირებაში. შეიძლება ამბობენ, რომ ამ ადამიანმა დაიძინა და აღარ გაიგუძებს, ეს არის სახიფათო, იმიტომ რომ შეიძლება შვილებს შემდეგ შიში დაეწყოთ ჩაძინების, ხო, რომ თვითონაც ან თქვენ უფროსი ადამიანი არ გარდაიცვალოთ. ამიტომ მოერიდეთ ესეთ რაღაცებს. შეგვიძლია ვუთხრათ, რა ემართება ჩვენ სხეულს, ხო, რომ სხეული წყვეტს მუშაობას. ანუ ეს არის კანონზომიერი, ხო? რომ ესე ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვწყინს და რაც უფრო მეტად ვიაზრებთ და გვახსოვს, რომ ცხოვრება მოიცავს კიოს და ტანჯოს ნაკლებად ვეწინააღმდეგებით. ბუნებრივი პროცესი არის, რომ რაღაცები გვემართება, რაღაცები გვტკივა, ადამიანები მიდიან და ჩვენთან ერთად აღარ არიან, ისინი არ დაბრუნდებიან, მაგრამ კავშირი გრძელდება. ის ადამიანი, ის ემოციები, ის მოგონებები არის ჩვენს გონებაში, ჩვენს გულში და ყოველთვის შეგვიძლია ჩვენ თავად ვიგრძნოთ, ხო, გამოვიწვიოთ, გავიხსენოთ. და ეს არ არის ერთჯერადი საუბარი, ხო, ბავშვი შეიძლება ხშირად მოგვიბრუნდეს ხოლმე და ამაზე უნდა ვისაუბროთ.